მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მე მქვია ვიქტორია, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება აქ და მოდით დღეს ვნახოთ ჩვენ გამოვა თუ არა თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება კონტაქტზე მაქსიმუმ 1 კვირის განმავლობაში ვნახოთ. დიდ ვადას არ შემოგთავაზებთ, მოკლე ვადა იყოს ამჯერად. და ვნახოთ, აბა ჩაიფიქრეთ ნებისმიერი ადამიანი არ არის აუცილებელი რომანტიული ასპექტით იყოს პიროვნება. და გაშლა გვექნება ორ ვარიანტიანი, პირველი ვარიანტი და მეორე ვარიანტი. ახლა დავარიგებ. პირადი კონსულტაციის მსურველებმა მომწერეთ პირადში, იმიტომ რომ პირადი კონსულტაციები ყოველთვის არის ბევრად უფრო ზუსტი და ბევრად უფრო მორგებული თქვენზე. და ნახოთ, აბა გამოვა თუ არა მომდევნო 1 კვირის განმავლობაში პირველი ვარიანტის მიერ ჩაფიქრებული პიროვნება მათთან კონტაქტზე და მეორე ვარიანტის მიერ ჩაფიქრებული პიროვნება. აი ასე. აირჩიეთ. თუ გჭირდებათ რა თქმა უნდა დააპაუზეთ კიდევაც და ველოდებით თქვენს უკავშირს ლაიქებისა და კომენტარების სახით მეგობრებო. ვფიქრობ უკვე გააკეთებდით არჩევანს და დავიწყოთ ახლა ჩვენ პირველი ვარიანტიდან გამოვა თუ არა კონტაქტზე. ვეცდები ასე თუ ისე თითო არკანით ვიმშელო, მაგრამ ნახოთ აბა რა გამოვა. არკანი თასების 5-იანი. ძალიან დიდი ალბათობით არ გამოვა, მაგრამ მინდა რომ დავამატო არკანები. გამოვა თუ არა პირველი ვარიანტის მიერ ჩაფიქრებული პიროვნება მათთან კონტაქტზე 1 კვირის განმავლობაში მაქსიმუმ. გამოვა თუ არა ვნახოთ აბა არკანი სამყარო, არკანი გვერდხების 4-იანი, არკანი თასების ტუზი. იცით, ძალიან ერთეულებთან რეზონირდება რომ გამოვა კონტაქტზე სხვათა შორის. მაგრამ აი დავუშვათ მე პირველი ვარიანტი უკაცრავად თუ აირჩია 200-მა ადამიანმა ამ 200-დან მაქსიმუმ ერთთან რეზონირდეს. ასე უმეტესობასთან აქ კონტაქტზე გამოსვლას ვერ ხედავ პირდაპირ გეუბნებით. რატომ? იმიტომ რომ ადამიანი სულ სხვა ენერგიებში არის. პირველ რიგში ადამიანში ვხედავ გარკვეულ მენტალურ კრიზისს. ახლა ისეთ ენერგიებში არის, სადაც მისი ცხოვრება რადიკალურად იცვლება. შეიძლება გარედან არ ჩანდეს ეს ცვლილებები, ხო? მაგრამ შიგნიდან არის ცვლილებები. ხვდებით რასაც ვგულისხმობ, ანუ შინაგანად იცვლება ადამიანი და ამის გამო არის გარკვეულ მენტალურ, ფსიქოლოგიურ კრიზისში, სადაც საკუთარ თავზე პასუხისმგებლობების აღებაც უჭირს გადაწყვეტილებების მიღებაც, არ უნდა დიდად არავისთან კომუნიკაცია. და პლუს ამასთან ერთად ეს კრიზისი მისთვის საჭირო არის, რომ გაიზარდოს. ანუ მისი შინაგანი ზრდისთვის, მსოფლმხედველობის გაფართოებისთვის საჭირო არის. მაქსიმალურად მოკლედ რომ ითქვას, გარკვეულ კარმულ გაკვეთილებს გადის ახლა ადამიანი, ამიტომაც თქვენთვის პირდაპირ გეტყვით და დიდად არ სცალია, ხო? ამიტომაც დიდი ალბათობით აქ ადამიანი არ გამოვა კონტაქტზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ემოციები, ძალიან ბევრი მოძრაობები, ძალიან ბევრი რადიკალური ცვლილებები, ძალიან ბევრი ემოციური სიმძიმე არის ახლა მასში. ამიტომაც ხო, არ გამოვა სამწუხაროდ კონტაქტზე. ძალიან ერთეულებთან რეზონირდება რომ გამოვა, მაგრამ ნუ გექნებათ რა იმედი. კარგით, გადავიდეთ ახლა ჩვენ მეორე ვარიანტზე. მეორე ვარიანტი გამოვა თუ არა თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება კონტაქტზე თქვენთან. პენტაკლების 6-იანი. იცით, ადამიანი სავარაუდოდ გამოვა კონტაქტზე, მაგრამ გამოვა ძალიან ფრთხილი ნაბიჯებით. და სხვათა შორის ეს შეიძლება იყოს არა თავად კონტაქტზე გამოსვლა, არამედ რაღაც ისეთი ჟესტი, აი რაღაც ისეთი მინიშნება, რომ აი მე ცოცხალი ვარ, მე გახსენებ ჩემ თავს, მაგალითად თქვენი სტორი დააგულოს, ან ნახოს თუ არ ნახულობს ხოლმე, ხო? ან თქვენი ფოტო დაალაიქოს, ან თქვენი პოსტი, ან დააკომენტაროს, ან რაღაც ასეთი გააკეთოს. ან ბლოკი აგხსნათ თუ რაღაც ასეთი სიტუაცია გაქვთ, ხო? მოკლედ რომ ითქვას, აქაც მაინც და მაინც ძალიან დიდი იმედები ნუ გექნებათ პირდაპირ გეუბნებით, მაგრამ რაღაც პატარა ჟესტი იქნება აუცილებლად ამ ადამიანის მხრიდან, თუ თავად კონტაქტზე გამოსვლა არა. კარგით, ნახოთ აბა, დავამატოთ არკანები, გამოვა თუ არა მეორე ვარიანტის მიერ ჩაფიქრებული პიროვნება კონტაქტზე მათთან. გამოვა თუ არა თასების რაინდი. ძალიან დიდი ალბათობით გამოვა. არკანი სულელი, არკანი well. და მოვიწყდა ქართულად როგორ არის ეს სიტყვა.
ხო, ამ დასტაში ამდენი უფროსი არკანი გყავს, 22 არკანი არის, ნულოვან არკანს უფართოვდება ეს უფროსი არკანი და არკანი ვერთხების ორიანი. კიდევ მინდა ერთი არკანი დავამატო. არკანი ძალა, არკანი განდეგილი. შეხედეთ მეგობრებო, კონტაქტზე გამოსვლა აქ ძალიან დიდი ალბათობით იქნება. გავიმეორებ, რომ როგორც მინიმუმ რაღაც პატარა ჟესტი ამ ადამიანის მხრიდან იქნება, რაღაც დალაიქების, დაგულების, სტორის ნახვის ან რაღაც მსგავსი სახით, ხო? როგორც მინიმუმ რაღაც პატარა ჟესტს შეგიძლიათ ელოდოთ ამ ადამიანისგან, მაგრამ თქვენს ადგილას არ მექნებოდა მე სიტუაციის და ამ ადამიანის იმედი, რატომ? იმიტომ რომ აქაც სხვათა შორის მსგავს სიტუაციაში არის პიროვნება, როგორც პირველი ვარიანტი, ოღონდ პირველი ვარიანტის შემთხვევაში აქ იყო რაღაც ძალიან მძლავრი მენტალური კრიზისები, მეორე ვარიანტთან აქ ადამიანის რეალობაში უბრალოდ რაღაც მძლავრი ცვლილებები არის, მაინც და მაინც მენტალურ კრიზისებს და მსგავს რაღაცეებს ვერ ხედავ და ნახეთ ადამიანს თითქოს ექნება იმის სურვილი, რომ თქვენ გაგიზიაროთ თავისი ცვლილებები უფრო სწორად, გაგიზიაროთ საკუთარი ძალა, აი და განახოთ რომ აი ნახე შენ ვინდა, კარგი, ნახე მე რა მაგარი ვარ, ნახე მე როგორ შევიცვალე, ნახე როგორ შეიცვალა ჩემი რეალობა. აი რაღაც ასეთი დემონსტრაციებით მოვა ადამიანი დიდი ალბათობით თქვენთან. ყველას არ ეხება ასევე ის ინფორმაცია, რომელსაც ახლა გავაშხერებ, მაგრამ ზოგი თქვენგანის შემთხვევაში აქ პირდაპირ შეხვედრაც კი შეიძლება იყოს. შემთხვევითი შეხვედრა, გადაეყრებით სადღაც. გავიმეორებ, რომ ყველას არ ეხება ეს ინფორმაცია. ამიტომაც კი ბატონო, აქ ძალიან დიდი ალბათობით გამოვა ადამიანი კონტაქტზე, ან რაღაც ძალიან პატარა ჟესტი იქნება მისი მხრიდან. და მეგობრებო, იცით, აქ ისეთი არკანები ამოვიდა, რატომღაც ვფიქრობ, რომ ზოგი თქვენგანის შემთხვევაში ადამიანი რაღაც ეგრეთ წოდებული fake account-ით გამოვა კონტაქტზე. ამიტომაც, ხო, ასეთი რაღაცეებისთვისაც მზად იყავით. სულ ეს არის, მე თქვენ ამაზე დაგემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებებს და ნახვამდის.